მოგესალმებით ჩემო კარგებო, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, ყოველივე საუკეთესო მოგმადლოთ. დღეს მინდა შევეხო ერთ ძალიან აქტუალურ საკითხს, რომელიც მუსირებს ჩვენს საზოგადოებაში, ეს არის ორი არაბული ქალაქის მშენებლობა საქართველოს ტერიტორიაზე. ვისაც გადაგუშლია ისტორიის ფურცლები, მან კარგად იცის, რომ ოდითგანვე ჩვენი დაუძინებელი მტრები იყვნენ არაბები და თურქ-სელჩუკები. ის რაც მათ ბრძოლით ვერ მოახერხეს, დღეს მოცემულობა შეცვალეს და სურთ საქართველოს ოკუპაცია მიწების სყიდვით და აქ თავიანთი ხალხის დასახლებით. ის, ვინც ამ პროექტში არის ჩართული, მას უნდა ეყოს კეთილგონიერება, უნდა იყოს შორსმწვეტელი და აუცილებლად, სანამ ეს პროექტი არ ჩაშვებულა აღსასრულებლად, უნდა შეაჩეროს, რადგან ძალიან დიდი რისკის ქვეშ ვდგავართ. მოგეხსენებათ, გვაქვს უდიდესი დემოგრაფიული პრობლემა და ყოველწლიურად მრავალი ქართველი გაედინება სამწუხაროდ ჩვენი სამშობლოდან. აქედან გამომდინარე, არაბების ჩამოსახლება ძალიან ცუდს გვიქადის. ღმერთმა მოგცეთ სიმტკიცე და კეთილგონიერება, რომ ეს პროექტი სანამ დრო არის შეაჩეროთ. უფალს ებარებოდეთ.